კვირის თემა. გასულ კვირას ქართულმა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ მიაგო პატივი ბაბუშერის ცნობილი ტრაგედიის გმირებს. ბაბუშერის აეროპორტში თვითმფრინავის აფეთქებისას დაღუპული მეომრები 5 მარტს სამხედრო პატივით დიღმის ძმათა სასაფლაოზე დაკრძალეს. აფხაზეთის ომის დროს 1993 წლის 22 სექტემბერს ბაბუშერის აეროპორტში ქართული თვითმფრინავის ჩამოგდების ფაქტი ერთ-ერთი ტრაგიკული ეპიზოდია საქართველოს უახლეს ისტორიაში. თვითმფრინავში, რომელიც ბაბუშერის აეროპორტში დაშვებამდე ააფეთქეს, 132 ადამიანი იმყოფებოდა, აქედან 92 დაიღუპა. 23 წლის განმავლობაში ცხედრების გადმოსვენება ეტაპობრივად მიმდინარეობდა. 2010 წელს კი წითელი ჯვრის ეგიდით შეიქმნა ორმხრივი საკოორდინაციო ჯგუფი, რომელიც ქართულ-აფხაზური კონფლიქტის შედეგად უგზო-უკვლოდ დაკარგულთა მოძიების საკითხებს სწავლობს. მოლაპარაკებების შედეგად გადაწყდა ბაბუშერის ძმათა სასაფლაოს გახსნა და ცხედრების ექსჰუმაცია. ბაბუშერის ძმათა სასაფლაოზე სამარხის გახსნის შემდეგ იდენტიფიცირების მიზნით ნეშთები გადაასვენეს ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში. საქართველოში ჩატარებული გენეტიკური პროფილები ხორვატიაში, ზაგრების უნივერსიტეტის დნმ-ის ლაბორატორიაში გაგზავნეს. დღეისათვის სულ 31 ნეშთია იდენტიფიცირებული. დაღუპულ მებრძოლთა გადმოსვენება საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა ტოლვით და განსახლების სამინისტროსა და წითელი ჯვრის ორგანიზებით ხდება. იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლების და ტოლვთა სამინისტროს განცხადებით უახლოეს მომავალში მოხდება ბაბუშერის ძმათა სასაფლაოდან გადმოსვენებული კიდევ 12 ნეშტის იდენტიფიცირება. სამშობლოსთვის დაღუპული 10 ახალგაზრდა არის კიდევ იდენტიფიცირებული, რომლებმაც თავი შესწირეს სამშობლოს. და ამით სულ ამ წუთისთვის 31 ადამიანი არის, 31 გმირი არის იდენტიფიცირებული. კიდევ ველოდებით 12 მიცვალებულის იდენტიფიცირებას და ამით მთლიანად დაიხურება ბაბუშერას აეროპორტიდან გადმოსვენებული ბიჭების თემა. ამის შემდეგ ასევე ველოდებით დაახლოებით 20-მდე ადამიანის იდენტიფიცირებას სხვადასხვა სამარხებიდან და წელს უნდა გაიხსნას კიდევ რამდენიმე სამარხი აფხაზეთის ტერიტორიაზე, საიდანაც სავარაუდოდ მინიმუმ 100-ზე მეტი მიცვალებულის გადმოსვენება უნდა მოხდეს. გადმოსვენდა ცხედრები, დაუბრუნდა მშობლებს, ტკივილი არის მშობლებისთვის, მაგრამ მაინც სიხარულად მიგვაჩნია ჩვენ, როგორც ჩემი ძმა, პატარა ძმა არის ჩემი. ვაჟკაცი ბიჭები იყვნენ, იბრძოდნენ იმ ერთგულებისთვის, იმ სამშობლოს დაცვისათვის. ჩემი ძმა არის ბადრი გამგებელი, რომელიც იბრძოდა 93 წელში თვითმფრინავის აფეთქებისას აფხაზეთის ომში. დაღუპული მებრძოლების სამოქალაქო პანაშვიდის სამების საკათედრო ტაძარში 2 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. სამგლოვიარო ცერემონიას დაესწრნენ და მათ ხსოვნას პატივი მიაგეს საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა, მთავრობის წევრებმა, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობისა და უმაღლესი საბჭოს, ოპოზიციური პარტიებისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა. რასაკვირველია, ცრემლებით გაჯერებული სიხარულია. ეკლესიის წიაღში ხდება ის, რასაც ამდენი ხანი ელოდებოდნენ მშობლები და ახლობლები ამ გმირების, რომელთა გადმოსვენებაც მოხერხდა ხანგრძლივი მოლაპარაკებების შემდეგ. ვფიქრობ, აფხაზურ მხარესაც უნდა დაუფასოთ ეს კავკასიური ვაჟკაცური მიდგომა ამ საკითხებისადმი, მაგრამ ერთიც უნდა აღვნიშნოთ, რომ თავდაპირველად წარმატება, გარღვევა ამ მოლაპარაკებებში მოხდა მაშინ, როდესაც დელეგაციებს ორივე მხრიდან ქალები ხელმძღვანელობდნენ. ქალბატონი ემილ ჭავჭავაძე იყო ჩვენი მხრიდან, ეხა ძალიან კარგად, ინტენსიურად ახორციელებს ზემელთა სამინისტრო ამ მოლაპარაკებებს. ამ ბიჭებმა სიცოცხლე უყოყმანოდ შესწირეს სამშობლოს, ქვეყანას, მშვიდობას, ჩვენ სხვალენდელ დღეს. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა მათ მშობლებს, ქედე მოვიხარო მათ წინაშე, ღმერთმა ქნას, რომ ეს მსხვერპლი იყოს ბოლო მსხვერპლი, რომელიც სამშობლოსთვის ბრძოლაში გახდა საჭირო. მე ვისურვებდი, რომ ქონოდეს ისეთ საქართველო,
რომელიც უნდოდათ და რომელზეც ოცნებობდნენ და რომლისთვისაც სიცოცხლე შეწირეს ამ ახალგაზრდებმა. და მეტიც, რომ სულ მალე ყოფილიყოს ისე, რომ არ იყოს საჭირო გადმოსვენება, აფხაზეთი სამაჩაბლო და დანარჩენი ყველაფერი არის ერთ საქართველოს. Да, ჩვენ გქონოდეთ იმის საშუალება, რომ პატივი მოაგოთ მათ საფლავებს და ჩავიდეთ იქ და ჩვენ აფხაზ ძმებთან ერთად პატივისცეთ მათ ხსოვნას. ისინი ჩვენი შვილები არიან, საქართველოს შვილები არიან და ვიმედოვნებ, რომ მალე ასე იქნება. შერის აეროპორტში თვითმფრინავის აფეთქებისას დაღუპული მეომრები 5 მარტს დიღმის ძმათა სასაფლაოზე სამხედრო პატივით დაკრძალეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბიჭები საკუთარ ოჯახებს დაუბრუნდნენ. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ ჩვენ შესაძლებლობა გვექნება ყველა ადამიანს, ყველა ქართველს, ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქეს აქ ამოვიდეს და მათ საფლავებთან მიაგოს პატივი მათ ხსოვნას და მოდა მახსოვდეს, რომ ტერი ისე მძვინვარებს, ზუსტად ისე მძვინვარებს, როგორც მაშინ იმ დღეს, როდესაც ეს ბიჭები სამშობლოსთვის ეწირებოდნენ და ეს ბრძოლა სამწუხაროდ დასრულებული არ არის. საქართველოში დღესაც დადიან გმირები, დღესაც იბადებიან გმირები და ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ პატივი მივაგოთ დაღუპულების ხსოვნას და არასოდეს აღარ დავუშვათ, რომ ჩვენ ქვეყანაში გაჩნდნენ ოჯახები, რომლებსაც მოუწევთ გმირების საფლავებთან მისვლა. უსამძიმრებთ დღევანდელ დღეს ჩვენი გადმოსვენებული მეგობრების ოჯახებს. ეს დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმ სამხედრო მოსამსახურეებისთვის, ვინც იბრძოდა 1992-13 წლებში და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ ორგანიზაციას და იმ პირს, ვინც მონაწილეობა მიიღო ჩვენი მეგობრების გადმოსვენებაში. მართალია, ეს დღე ჩემთვის ცრემლიანია, დიდი ტკივილია, მაგრამ ამავე დროს მე ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ჩემი შვილი დაბრუნდა და ამოცნობილია და ვიცი სადაც იქნება ჩემი შვილი. მივიდა და ვიტირო, როცა მიდიოდა მამას ვთქვა, მთად მიდიხარ შვილო, რა გაუჭირდა საქართველოს ისეთი, რომ ერთადერთი შვილი მყეხარ და შენც იქ მიდიხარ. მამა, ამაზე მეტი რა უნდა გაუჭირდესო? აბა რისთვის წავერთო? და ოთხი ამხანაგი წავიდნენ ერთად, ეს გულანთებული ბიჭები წავიდნენ, გაიმეტეს თავიანთი სიცოცხლე, რომ მიხმარებოდნენ თავიანთ ძმებს. ჩენი გულები დაისვენებს, როგორ წავსულიყავ ღმერთული ვას შეხვეწებოდი, ღმერთი მაცოცხლე, ღმერთო, სანამ ჩემ შვილს გადმოაშენებდი და შევიმაგრე სიცოცხლე, როგორც იყო და აქამდე მოვიდა. ეს კი იმ გმირების სახელები და გვარებია, რომელთა გადმოსვენება ამ ეტაპზე მოხდა. ავთანდილ ბარბაკაძე, ემზარ ხაინდრავა, სურაბ ოქრუაშვილი, ქოჩა ჭელიძე, ელგუჯა გოცირიძე, ზაქარია ყაყაჩოველი, ბადრი გამგებელი, დავით ჟორჟოლიანი, ავთანდილ დაჩიბერიძე, დავით სოლოღაშვილი. კიდევ ერთხელ პატივს მივაგებთ ამ გმირების ხსოვნას და იმედს გამოვთქვამთ, რომ საქართველო გამთლიანდება და გახდება ისეთი ქვეყანა, როგორზეც ეს ბიჭები ოცნებობდნენ და რომელსაც ისინი შეეწირნენ.